Ну, ეს იყო ჩემი ფლექსის პირველი დღე ოფიციალური, როცა ჩავფრინდი, აი აეროპორტში ვარ თან ფოტოებში და დამხვდნენ იქ ჩემი ოჯახის წევრები და მათი ამ ოჯახის მეგობრები. აი ყველა ძალიან ისეთ დიდი ინტერესით მელოდა, იმიტომ რომ ერთწლიანი ურთიერთობა უნდა გქონოდა და მე იმდენად აღელვებული ვიყავ, სულ ეკითხათ, კარგად არც მახსოვს და დამხვდნენ და ნუ აქედან დაიწყო ჩვენი ურთიერთობა. 15 წლის ვიყავით, ან პატარა ვიყავით, ან გოგო, თან აი პატარა სოფრიდან, არსად არ მქონდა ისეთი გამოცდილება, რომ იქამდე თქვა თუნდაც აქვესადმე ახლობელ მეზობელ ქვეყანაშიც კი არ ყოფილა ნამყოფი და რა თქმა უნდა იყო რაღაც ისინი, აი ხშირად ეუბნებოდნენ ჩემ მშობლებსაც, რომ აი პატარა გოგო სად უნდა გაუშვა, უცხო ქვეყანაში, ამ სიშორეზე და მაგრამ ნუ ჩემ მშობლებსთვის პრიორიტეტი ყოველთვის იყო ჩემი განათლება, გამოცდილების მიღება, რა თქმა უნდა და ნუ ჩემთვის ეს რთული იყო ამ გადაწყვეტილების მიღება და დათანხმება და რა თქმა უნდა მათთვისაც. გაიყო ორნაწილად ჩემ ცხოვრება ფლექსის პროგრამამდე და ამ პროგრამის შემდეგ და ძალიან ხშირად ვამბობ ხოლმე ამას, იმიტომ რომ ნუ მომცა ძალიან დიდი გამოცდილება და უფრო დამოუკიდებელი გამხადა. ალბათ ყველაზე რთული მაინც აი პირველი რამდენიმე კვირა იყო, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ინგლისური ენა თვითონ უკვე კარგ დონეზე ვიცოდი, მაინც რთულია, ესე უცებ მოხვდე სრულიად უცხო გარემოში, უცხო ენაზე, მთელი დღის და ღამის განმავლობაში უკვე რაღაც ძალიან დაღრილი ვიყავ ხოლმე ტვინი ისე დაღრილი მქონდა ხოლმე საღამოებით ორ ენაზე ფიქრით და სკოლასთან შეგუება საკმაოდ რთული იყო. აი პირველ დღეს იმდენად ვნერვიულობდი, რომ აი კანკალებდი, რომ არ ვიცოდი ამ ბავშვები როგორ მიმიღებდნენ, მაგრამ რაღაც აი ძალა მოვიკრიფე და რაც იქამდე აი მასწავლეს და დამეხმარა თვითონ პროგრამამ ყველაფერში, ნუ შემდეგ ის ყველაფერი გავაკეთე, რომ მე ანუ მოკეთე უფრო მეტად იმაზე კონცენტრირდებოდი, აი რატომ წამოედი აქ, აი რატომ ვიწვარი ამდენი იმისთვის, რომ ყოფილიყავი და ნუ შესაბამისად მე ვეცადეროს მაქსიმუმით ამეღო ამ პროგრამიდან. ჩემთვის ესეთი ყველაზე ესეთი მოგონება, როცა ფლექსე და ჩემს ამ ამერიკულ გამოცდილებაზე ვფიქრობ, ალბათ ჩემი ოჯახია, ვისთან ერთადაც ვცხოვრობდი, იმიტომ რომ მყავდა იქ ამერიკელი დედა და ამერიკელი მამა, რომელთაც ამ ჩემ ოჯახთანაც ძალიან დიდი კავშირი ჰქონდათ და მოკლედ აი ის ვცდილობდნენ, რომ ყველანაირად აი ვეზიარებინე იქ ამერიკულ ცხოვრებას, დავყავდი სამოგზაუროდ. Да, конечно, рефлекс არ ყოფილა ამ ერთადერთი გამოცდილება. უნივერსიტეტიდან ასევე წასული ვიყავ ერასმუს პლუსის გასურთი პროგრამით, ვცხოვრობდი კოპენჰაგენში 6 თვის განმავლობაში და ვსწავლობდი კოპენჰაგენის უნივერსიტეტში. ეს დასავლური ღირებულებები და ზოგადად დასავლური განათლების დონე ბევრად უფრო მაღალია ვიდრე ჩვენთან და ეს გასაკვირიც არ არის და ყველა მიცის ეს, იმიტომ რომ თუნდაც ის კვლევები, რასაც იქ უნივერსიტეტში აკეთებდნენ, ის იმ სახის დაფინანსება, რაც იქ ხდება, ჩვენ არ გვაქვს სამწუხაროდ. და ნუ ყოველთვის კარგია სხვა პერსპექტივა დაინახო, გაიცნო ისეთი ლექტორები, რომლებიც მსოფლიოს წამყვან უნივერსიტეტებში ასწავლიან და კონდეს შეხება მათთან. დაბრუნების შემდეგ მე ძალიან ბევრი მომკითხა, აი შვილო რაღამ ჩამოგიყვანა აქ და იქ ჩახვედი და რაღაც დაბრუნდი, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, იცით, ანუ ეს წარმატებაც და განათლებაც იმისთვის მჭირდება მე, რომ ისევ ჩემს ქვეყანას, სოფელს, ქალაქს, რაიონს მოვახმარო, ხო? ეს ყველაფერი, ესე თუ მოხდა ესეთი ტვინების გადინება ქვეყნიდან, უკვე ჩვენ ვერანაირ წარმატებას ვერ მივაღწევთ როგორც სახელმწიფო. რა თქმა უნდა, მე კიდევ ვაპირებ, რომ ხშირად წავიდე და რაც შეიძლება დიდი გამოცდილება მივიღო, მაგრამ საბოლოო ჯამში აუცილებლად უნდა დავბრუნდე ჩემს ქვეყანაში და მის განვითარებას მოვახმარო ეს ჩემი ყველანაირი რესურსი, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მომავალი თაობა და ჩვენ ვართ ამ ქვეყნის მომავალი.